სურამის ამოვას, სადაც მე ვცხოვრობ, ბაიანთხევი ქვია. დღეს ზუსტად არავინ იცის ამ ტოპონიმის მნიშვნელობა. ერთი ვერსიით, ადრე აქ ბაიაშვილები ცხოვრობდნენ და იქიდან აეს სახელი. მეორე ვერსიით, მიდის მცენარე, ბაიბით იყო დაფავლი სერები და იმიტომაც დაერქვა. სიმართლე გითხრათ, მე ჩემეული ვერსია უფრო მომწონს. აქაურობა თავისი განუმეორებელი ფიჭვნით, პატარა, ჩვილი ბავშვით, ბაიასავით ლამაზია და ამიტომაც დაარქვეს. ძალიან მიყვარს ჩემი უბანი, როგორც თბილისია საქართველოს ბეჭედში ჩასმული ბადახში, ისეა ჩემი უბანი სრომის ბეჭედში ჩასმული მარგალიტი. ზაფხულში უნდა ნახოთ რა ხდება აქ. საქართველოს ყველა კუთხიდან მოდიან დამსვნებლები და გვიან ღამემდე არ წყდება ჟიამული. ეს დალოცული ფიჭვნაიც ისეთ ზონს გამოყოს, ფრუტების ყველა უჯრედი გზნობს სუფთა და ჯანსა ჰაერს. უხ რამდენი ბავშვისთვის და დიდისთვის მოხსნია ბორქებისა თუ ფრუტების პრობლემა. ისე, მედეს მეტი ჩარა ანა მარია რომ მივდივართ, ეს მთავარი გზა არ არის. მთავარი და კეთილმოწყობილი გზა ქვემოთაა, მაგრამ სკოლაში აგერ სამი წელია ამ გზით დავდივარ. მთავარი მიზეზი კი მიხეილ მურვანიშვილია. აი ის იყო ნამდვილი მამულიშვილი. როგორ არ ვიამაყო, რომ ჩემს უბანში ცხოვრობდა. მისი ბიოგრაფიაც ეპირათ ვიცი, სხვა წიგნებით ბევრი წავიკითხეთ. ასეთი მეტყევი საქართველოს არყოლია. მიხეილ მურვანიშვილია ის კაცი, რომელმაც არა მარტო ჩემი ფიჭვნარი, არამედ ათასობით ჰექტარი ტყე გააშნა კახეთში, მცხეთაში, ხაშურში, ბორჯომში, ბაკურიანსა თუ წაყვაში. სკოლსკენ მიმავალი ჩემი გზა მის საფლავთან გადის და მე ყოველდღე ვჩერდები. სამი წლის წინ შევპირდი, რომ ყოველ წელს ყოველ ფიჭს შემატებდი მის გაშენებულ ტყეს და ვასრულებ კიდეს. უკვე 50-ზე მეტი დავგე. მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ რამდენიმემ გაიხარა. ძალიან რთული საქმე ყოფილა. ქეთს ვიხრი, რატომ მიხეილ მურვანიშვილის ღვაწლის შრომის წინაშე. ისე, ეს ჩემი გახარებული ხეები, ისეთი ლამაზები არიან, მოფერება მოგინდება, მოფერები კიდეც. ამ გზიდან ასე 1 კილომეტრი არიან და მუდამ ნახულობ. დიდი რომ მოთავა, მე და მამამ ტოტები დაუბერტყეთ, თურისგან გავათავისუფლეთ. გავხარდათ, ახლა აგერ 10 დღე ვეღარ მივაკითხებ, მაგრამ სურამის გადასახეთა რომ მივდივარ, ჩერდები და ხმაღლა ვეძახი და სურამს გადაყურებ, საოცარი გზნობა. ამის მერე სწავლა ახალისო და მეცადინეობაც. ამ ერთი კვირის წინ მასწავლებელმა მამული ჩიტიშვილის ლექსი წაგვიკითხა. ასე მთავრდებოდა: ქსანზე ბალას რომ ხელს გადაუსვა, მთელ საქართველოს ველფერები, მეც მემართება ასე, აქედან ჩემი უბრინდა რომ სურამს ვუყურებ, ასე მგონია მთელ საქართველოს ყველა ქართველს ველფერები.